ახალგაზრდული კვირეული ველომარათონით აღნიშნეს ზუგდიდში. ქალაქის მერმა გამარჯვებულებს ფულადი პრიზები გადასცა. კვირეული განმუხურის ამფითეატრში 15 აგვისტოს გალა კონცერტით დაიხურება. გაიმართა ველომარათონი, მე მინდა ყველა მონაწილეს მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა მიულოცო გამარჯვებულებს და რაც მთავარია, 15-ში ეს ღონისძიება და კვირეული დაგვირგვინდება გალა კონცერტით. ვიწვევთ ახალგაზრდებს, ზრდასრულებსაც ერთად გავატაროთ სასიამოვნო დრო. ძალიან მიხარია, რომ ჩატარდა ასეთი ღონისძიება, მიიღო ამდენმა ახალგაზრდა მონაწილეობა და როგორც მერმა აღნიშნა, შემდეგ ისთვისაც იგეგმება ეს. ნიშნულოვანია, რომ ეს ველოსპორტი და ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი წამოიწიოს წინ.